بس შიდაარჩევნების ტრადიცია აქვს ძალიან დიდი და ბევრ სხვა რამესთან ერთად ნაციონალური მოძრაობა მთავარი ინიციატორი ამ შიდა პარტიული არჩევნები რომ ყოფილიყო ღია და გამჭვირვალე ამათი წლის განმავლობაში იყო ყოველთვის და მიუხედავად ჩვენი გარე ბრძოლებისა რუსულ ოცნებასთან და მიუხედავად იმისა რომ რუსული ოცნება 10 წელია ცდილობს ნაციონალური მოძრაობის დაშლას ჩვენ ამ 10 წლის განმავლობაში ავირჩიეთ ძალიან ბევრი თავმჯდომარე ავირჩიეთ ძალიან ბევრი პოლიტსაბჭოს წევრიც ჩატარდა გენერალური მდივნის არჩევნებიც რაიონული ორგანიზაციის არჩევნებიც ანუ ეს პროცესი ნაციონალურ მოძრაობაში 10 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა და ეს განსაკუთრებით არჩევნების შემდეგ ყოველთვის იყო ტრადიცია იმიტომ რომ არჩევნების შემდეგ პარტია ახდენს თვითრეფლექსიას ვცვლით საუბრობთ იმაზე რა შეცდომები დაუშვით რა უნდა გავაკეთოთ სხვანაირად შესაბამისად ეს არის ძალიან ჩვეულებრივი პროცესი შიდა პარტიული არჩევნების საკითხი დისკუსიისაგან იყო ბოლო ორი თვის განმავლობაში პარტიაში ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება პარტიის ყველა დონეზე რომ ჩატარდეს შიდა პარტიული არჩევნები იყო მიღებული საუბარი იყო დროსთან დაკავშირებით მაგრამ ეხლა უკვე გვაქვს მოცემულობა იმისი რომ შიდა პარტიული არჩევნები დაანონსდა და თქვენ ნახეთ ნიკა მელიეს განცხადებაც ამასთან დაკავშირებით შესაბამისად ეხლა პროცედურა არის ესეთი რომ ეხლა უნდა შეიკრიბოს ჩვენი წესდების მიხედვით პოლიცსაბჭო პოლიცსაბჭომ უნდა გადაწყვიტოს რა ფორმით უნდა ჩატარდეს ეს არჩევნები და შემდეგ უკვე დაიწყება საარჩევნო კამპანია. ეს არის პროცესი, რომელიც მოიცავს არამხოლოდ თავმჯდომარის არჩევას, ისედაც პოლიცსაბჭოს ვადა უკვე ეწურებოდა. შესაბამისად, ეს არის პროცესი, რომელიც მოიცავს პოლიცსაბჭოს არჩევას, მოიცავს შემდეგ სამდივნოს არჩევას, თავმჯდომარის არჩევას, გენერალური მდივნის არჩევას, აღმასრულებლის არჩევას, პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარის არჩევას, რაიონული ორგანიზაციების თავმჯდომარეების და რეგიონული წარმომადგენლების არჩევას. ამიტომაც მე ვთქვი, რომ ამ ხრივაც არაფერი განსაკუთრებული არ ხდება ნამდვილად. 10 წლის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობამ ჯერ დაამკვიდრა ის ტრადიცია, რომ ყოფილი სახელისუფლებო პარტია საქართველოს ისტორიაში არის პირველი, რომელიც არათუ გაქრა პირიქით, კიდევ უფრო მეტად გაძლიერდა და განვითარდა. ეს შიდა პარტიული პროცესებიც იქნება მხოლოდ მიმართული იმისკენ, რომ კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს და კიდევ უფრო მეტად აქტიური იყოს პარტია. აირჩეს ალბათ. ხო. პირველ რიგში ნაციონალურ მოძრაობაში არიან ადამიანები ძალიან დიდი გამოცდილებით, ძალიან დიდი ბექგრაუნდით, არიან ღირსეული ადამიანები და ნაციონალურ მოძრაობაში ძველებიც და ახლებიც არიან ლიდერები ამ პარტიის. ამიტომაც კანდიდატზე შეიძლება ბერუზე იყოს საუბარი, ჯერ კონკრეტულ კანდიდატებთან დაკავშირებით, გარდა იმისა, რომ მელიამ განაცხადა გუშინ, რომ აპირებს კენჭისყრას არ აგვაქვს, ეს პროცესი მე პირიქით მივესალმები, რომ იყოს რაც შეიძლება მეტი კანდიდატი, იმიტომ რომ რაც შეიძლება მეტი კანდიდატის ყოფნა, ეს იქნება საინტერესო პროცესი, ეს იქნება კარგი შიდა დემოკრატიული პოზიციებისთვისაც პარტიაში, ამიტომაც მივესალმები პირიქით, მაგრამ სანამ არ დარეგისტრირდებიან კანდიდატები ოფიციალურად, ხო, მანამდე საუბარი იმაზე ვინ შეიძლება გახდეს კანდიდატი, ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ აქვს. ნახეთ ვადებთან დაკავშირებით. კი, მაგრამ აი ზუსტად ეგ თქვი, ნახეთ მარტში ეწურება პოლიცსაბჭოს ვადა, მაგრამ აი დროსთან დაკავშირებით მე რო ვთქვი, რომ 100-ს სხვადასხვაობა იყო თქო პარტიაში დროსთან დაკავშირებით, სწორედ ამას გულისხმობთ ჩვენ. იმიტომ რომ ეს იქნება ეს მე ხა ამ სიტუაციის გათვალისწინებით, როცა საჯარო ჩემოვიდა ეს დისკუსია, მომხრევარო სწრაფად უნდა ჩატარდეს, მაგრამ ამას აქვს თავისი პროცედურა. იმიტომ რომ მაგიტო ჩამოვთვალე მე, რომ ეს ხო არის მარტო თავმჯდომარის არჩევნები, ეს არის ყველა რგოლის არჩევნები. შესაბამისად, ხა წარმოიდგინეთ რა პროცედურა უნდა ჩავატაროთ. პოლიცსაბჭო ხო შეიჭრება, მე სამუშაო ჯგუფი უნდა შედგეს. მე უნდა ჩამოვყალიბდეთ რა ტიპის როგორი იქნება ეს არჩევნები, იმიტომ რომ ყრილობა ირჩევს პოლიცსაბჭოს, ესეა. პოლიცსაბჭო თავისი შემადგენლობიდან ირჩევს თავმჯდომარეს და მოადგილეებს. და გენერალურ მდივანს. ხო, შემდეგ უკვე თან ჩვენ გქონდა ესე რომ მანამდე გახსოვთ რომ ნაციონალურ მოძრაობაში იყო ესე რომ ყრილობა ირჩევდა თავმჯდომარეს და ბოლოს იყო, როდესაც ელექტრონულად მოხდა ეს თავმჯდომარის არჩევა. შესაბამისად, ესეც არის ამ შემთხვევაში სამსჯელო და ეს ყველაფერი არის კი, ვამბობთ, როცა დროზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვამბობთ სწორედ ამას, რომ ეს არის ხანგრძლივი პროცესი. ანა თუ შეიძლება ორი კითხვა მოგხდა ერთად დავსვამ. ნიკაველი ამ გუშინ თქვა, რომ იმ ადამიანებმა, რომლებმაც საჯაროდ მოითხოვეს ეს არჩევნები, თქვა, რომ მათ აქვთ შორს მიმავალი გეგმები. თქვენი პოზიცია მაინტერესებს, ეს გეგმები შეიძლება მიდიოდეს თუ არა დავით კეზერაშვილამდე და მეორე არჩევნების დროს ანა წიწკის რჩეული შეიძლება იყოს თუ არა ისევ ნიკაველი.
მოდი გეტყვით ასე, პირველ რიგში, ანა წითლიძეს და არც ერთ ამ პარტიას წევს, ამ პარტიაში რჩეულები არ ყავს. ჩვენ არ უყურებთ და პერსონიფიცირებას არ ვახდენთ ადამიანების. ჩვენ ვუყურებთ ესე, რომ ნებისმიერ ადამიანს კონკრეტულ სიტუაციაში რამდენად უფრო მეტი შეუძლია გააკეთოს პარტიისთვის და ამ ქვეყნისთვის. აქ, ნახეთ, აქ როდესაც არჩევნებზე არის საუბარი, ბუნებრივია, რომ კონკრეტულ გადაწყვეტილებამდე მივალთ და კონკრეტულ გადაწყვეტილებას თითოეული ჩვენთაგანი მხარს დაუჭერს იმ სამოქმედო გეგმის მიხედვით, რომელსაც წარადგენენ კანდიდატები. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. იმ ადამიანებსაც, ვისთანაც ჩვენ ასთან სხვადასხვაობა ჰქონდა იმასთან დაკავშირებით, რომ საჯარო ფორმით ეს არ უნდა ყოფილიყო, ხომ? ყველა სხვა ადამიანს აერთიანებს ერთადერთი რაღაცა და თითოეული მათგანი არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გუნდის წევრი და თითოეული მათგანის მიზანი არის რომ ეს პარტია გახდეს კიდევ უფრო მეტად აქტიური და კიდევ უფრო მეტად ძლიერი. შემსმიმავალი გეგმები შეიძლება მიდიოდეს თუ არა კეზერაშულამდე საკმაოდ გუნდოვანება დატოვა გუშინ ნიკამელიამ და სხვებმაც რომლებმაც აღამის გაკეთეს კომენტარები თქოს რომ ეჭვებს აჩენს მათ. ვერ გეტყვით მე ნამდვილად ამაზე თვითონ ალბათ ნიკამელიამ უნდა ისაუბროს მე აი ნახეთ გაგეცით პასუხი. რომ მე ამაზე კონკრეტულად რას გულისხმობ და უნდა ისაუბროს ნიკამელიამ მე კითხვის ნიშნები იმასთან დაკავშირებით რომ მიუხედავთ იმისა რომ ამ ადამიანებს არ ვეთანხმებოდი საჯარო გამოხატვის ფორმაში მიუხედავთ ამისა თითეული ეს ადამიანი არის ჩემი თანამებრძოლი თითეული ეს ადამიანი არის ჩემი მეგობრები რომელთან ერთადაც მე და ამ პარტიამ გამოვიარეთ უმძიმესი 10 წელი და ჩვენ ერთად მოგვიწევს ბრძოლა რუსული ოცნების დამარცხებისთვის ამიტომაც მათ ერთადერთი შოუს მიმავალი გეგმა შეიძლება ჰქონდეთ ეს არის რომ ეს პარტია გახდეს კიდევ უფრო მეტად ძლიერი. კობახიძემ თქვა? აუ ციხე კობახიძის მკითხაობებს მე ვერ გავცემ ესე პასუხს. მე ვთქვი რომ მე მესმის ქართული ეცნება რომ დაბნეულია და ვერ ხვდება რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში, იმიტომ რომ მას წარმოდგენა არ აქვს საერთოდ რას ნიშნავს ჭიდა დემოკრატია, რას ნიშნავს, აი როდის გინახიათ რომ ქართულ ეცნებაში აი ეს ჩატარდა შიდა პარტიული არჩევნები, სადაც ამდენი კანდიდატი შეიძლება იყოს თავმჯდომარეობაზე. ხა პარტიას რომელიც ჩამოკიდებული არის იმაზე ბიძინა ივანიშვილი ვის დანიშნავს პრემიერ-მინისტრად და პარტიის თავმჯდომარედ ეს პარტია ვერასოდეს ვერ გაიგებს რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში. შესაბამისად, ახლა მე ესე კიდევ ვიმეორებ, რომ ამ სპეკულაციებზე ჩვენ ყველა საუბარი არ იქნებოდა სწორი, ძალიან ბევრი სპეკულაცია გავრცელდება ქართული ეცნების მხრიდან და ქართული ეცნება ხელ შეუწყობს და შეეცდება რა თქმა უნდა, რომ ეს პროცესი სათავისოდ გამოიყენოს და შექმნას ეს წარმოადგენა, რომ ნაციონალურ მოძრაობაში არის პრობლემები და რომ იშლება და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვურჩევდი, რომ დაელოდონ მოვლენებს 10 წლის განმავლობაში მათ არაერთი გამოცდილება აქვთ ამისი ხო როგორ დამთავრდა მათი ეს პერიოდი. ერთი წუთი შეიძლება? ნახან ესე უნდათ უბრალოდ დავათ ამ თემაზე ყველა სათითაოდ გაგცემთ რამდენის გინდათ პასუხს რომ დიდი ხანი ვიდგე მე რა. იმიტომ რომ არ გავიქცევი რახან გაინტერესებთ მაგ თემაზე ბოლომდე გეტყვით რა. ხო. მაგიტო ბიძახი, სხვა თემებზე ეხლა მკითხეთ ამ თემებთან დაკავშირებით რამდენის გინდათ. კი. რეზოლუციაზე მეკითხებით, ხო და წოლოკიანის განცხადება ვნახე. ხო. წოლოკიანის განცხადება და ზოგადად კი ბატონო. ну цолукянма цолукянис ეს განცხადება კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას რომ ქართული ოცნება იმას რომ თუ საქართველოს ვერ მიიღო კანდიდატის სტატუსი შეიძლება გადააბრალოს ყოველას ოღონდ არა საკუთარ თავს მაგრამ ხელისუფლება უნდა იცოდეს რომ გვიღებს თუ არა საქართველოს კანდიდატის სტატუსს და თუ ვერ მიიღებს საქართველოს კანდიდატის სტატუსს ეს არის მთლიანად ქართული ოცნების და ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხი. იმიტომ რომ როგორიც არ უნდა იყოს ახლა ქართული ოცნების ცდელობა რომ ლანძღო ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ამასთან დაკავშირებით რეზოლუციაში ძალიან კაფიოდ ჩაიწერა ყველა ის პუნქტი და ყველა ის შედეგი რომელიც ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს აქვთ იმისთვის რომ ამ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ამიტომ ძალიან კაფიოდ თქვა ამ რეზოლუციამ რომ თუ აი ეს შენიშნა
ცნები რაც არის რეზოლუციაში არ იქნება გათვალისწინებული და ამის გათვალისწინების და ამის შესრულების ბერკეტი აქვს მხოლოდ ხელისუფლებას ამ ქვეყანაში მაშინ პასუხისმგებლობა იმაზე რომ ქვეყანა შეიძლება ვერ მიიღოს კანდიდატის სტატუსი იქნება ქართული ოცნების რეკომენდაციები რაც აწერილია ამ რეზოლუციაში ანუ პასუხისმგებლობა ოპოზიციასაც ეკისრება ასე რომ ხო ანუ ეს ყველა იმ პროცესში რომელიც არის მნიშვნელოვანი იმისთვის რომ 12 პუნქტი შესრულდეს ჩვენ და ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობის სახელმწიფოებრივ ამ შემთხვევაში ვიღებთ მონაწილეობას მაგრამ მაგალითად იმაზე პასუხისგებელი ოპოზიცია და ნაციონალური მოძრაობა ვერ იქნება როდესაც ოლიგარქიის შესახებ კანონს იღებ უკუღმა და არა ისე როგორც ეს მოგწოდეს საერთაშორისო პარტნიორება ჩვენ საერთაშორისო პარტნიორება გვითხრეს რომ ამ ქვეყანა ამ რეზოლუციაში წერია პირდაპირ რომ ამ ქვეყანაში არის ერთადერთი ოლიგარქი და ეს არის ბიძინა ივანიშვილი და რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ მიიღო ოლიგარქიის შესახებ კანონი რომელიც ეხება ყველას გარდა ბიძინა ივანიშვილისა ეს ერთი მეორე ჩვენ რეზოლუციასთან დაკავშირებით ჩვენ 12 პუნქტთან დაკავშირებით ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა გვითხრეს რომ მნიშვნელოვანია ანტიკორუფციული ბიუროს შექმნა რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ შექმნა ანტიკორუფციული ბიურო და მისი ხელმძღვანელის დანიშნაზე მთავარი პასუხისმგებლობა დააკისრა ყველაზე კორუმპირებულ ადამიანს ამ ქვეყანაში ღარიბაშვილს იგივე საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით ამიტომ მე ოქტომბრივად შემიძლია ჩამოგითხოვოთ რას არ აკეთებს ქართული ოცნება იმისთვის რომ არ მიიღოს ამ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი ამიტომაც ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინებით თლიანი პასუხისმგებლობა